ანა ნაცრიშვილი, ანა მოგესალმები და მიხარია დღევანდელ გადაცემაში. სულ ქალები ვართ და ძალიან მომწონს ეს ამბავი. ანა, პირველ რიგში მე მინდა რომ დავიწყოთ ზუსტად აი ბოლო ორდღიანი ამბის შეფასებით და თქვენი შთაბეჭდილებით, რა გვაჩვენა აი ამ ორმა დღემ ანტიკორუფციული სამსახურის პირველმა გადაწყვეტილებამ, თია ის მოხსნამარჩევნები და შემდეგ ობახიძის გუშინდელმა მითითებამ, აი ავადრო გახდა და ლოგინში რომ რაღაც მითითება დაწერა და შემდეგ რომ რაჟდენ კუპრაშვილმა დღეს სასტრაფოდ აღასრულა, რა საკვირველია. რას გვაჩვენებს ეს პროცესი, ანა, თქვენი აზრით? თამარ, პირველს რასაც გვაჩვენებს არის ის, რომ ქართული ოცნება განწირულია მარცხისთვის 26 ოქტომბერს. და ის განწირულია მარცხისთვის არა ვინმეს ბრალით, გარეთ, სულ გარეთ რომ ეძებენ დამნაშავეს, არამედ იმისთვის, რომ თავად დააშავეს ამ ქვეყნის და ამ ხალხის წინაშე და მათ მოუწევთ პასუხი აგონ ქვეყნის ღალატისთვის, რომელიც ჩაიდინეს ხელის აუგანგალებლად. ასეთი არის ისტორიის ლოგიკა. ამიტომ ვერავინ ვერ შეძლებს შეცვალოს უკვე ის განაჩენი, რომელიც ქართულ ხალხს გამოტანილი აქვს და ამ განაჩენს მე ყოველდღე ვისმენ ადამიანებისგან, რომლებიც ძალიან მკაფიოდ ამბობენ, რომ ამათი საქმე არის წასული. ესენი ხელისუფლებაში ვეღარ დარჩებიან, რომ ადამიანებს აღარ სურთ აიტანონ ახირებული რუსი ოლიგარქის და შემდეგ უკვე მისი ხელისბიჭების მითითებებით ცხოვრება. რა გვაჩვენა ამ ორმა დღემ და გვაჩვენა, რომ ერთი ახირებული კაცი წერს ამ ქვეყნის განვითარების სცენარებს და მერე მთელმა ქვეყანამ მის დაკრულზე უნდა იცეკოს. და თუ რამეც არ იმსახურებს ქართველი ხალხი, ნამდვილად არ იმსახურებს, რომ ერთი კაცის დაკრულზე ცეკვავდეს ყველა და ყველაფერი და ამ ვითარებაში ის ძალიან მძიმე რეალობა, რომელსაც ყოველდღიურად ჩვენი მოქალაქეები ეჭიდებიან, ძალიან მძიმე ტვირთს, სიღარიბის, ინფლაციის, უმუშევრობის, უიმედობის, სამშობლოდან იძულებითი წასვლის და გაქცევის, ხო? აი ამას ნამდვილად არ იმსახურებს ჩვენი მოქალაქეები და ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ მაშინ, როდესაც ივანიშვილი მდიდრდება და მისი დაჯგუფება ამ ქვეყნის ხარჯზე, მოქალაქეები ხატაკდებიან და კარგავენ ბოლო იმედსაც კი და ამასთან შეგუებას არავინ არ აპირებს. ყველამ ძალიან ზუსტად იცის, ძალიან ზუსტად იცის, რომ ამ ხელისუფლების პირობებში არანაირი სიკეთე ხალხისთვის არ იქნება. ამიტომ ცვლილებები არის გარდაუვალი და ამით არის გამოწეული კობახიძის გულყრებიც, მაგრამ არაუშავს თვითონ მოუწყეს საკუთარ თავს ეს ამბავი, როდესაც 12 წელი, 12 წელი ჩვენი ცხოვრების, 12 წელი საკვანძო ამ ქვეყნის განვითარებისთვის გაანიავეს და ხელში მისცეს რუსეთს და ახლა უნდათ რომ ბოლომდე ეს ქვეყანა გადაუფორმონ ოკუპანტს და თან აქეთ გვადგანან თავზე რუსეთის წარმომადგენლები მართლა ქართული გვარებით და თან დაგუძახიან რომ ბოდიში უნდა მოიხადოს თურმე ქართულმა ხალხმა და ამას არავინ არ აპატიებს ოცნებას. დიახ, ანა, გუშინ ბიძინა ივანიშვილმა თავის წერილით კიდევ ერთხელ დაადასტურა რომ ნამდვილად მისი მილიარდების გამო პრაქტიკულად მთელი ქვეყანა მძევლად ყავს აყვანილი. მან თქვა რომ ვიდრე ის მილიარდებს არ დააბრუნებენ, არ შეხვდება არც ერთ ამერიკელ მაღალჩინოსანს და ამბობს ასევე რომ ამ ამერიკელ მაღალჩინოსნებსაც თურმე გლობალური ომის პარტია მართავს. ეს რიტორიკა გაიმეორა დღეს ირაკლი კობახიძემაც და ასეთი ახსნა მოუძებნა ბაიდენის ვახშამზე მიწევას და შემდეგ ამ მიწევის გაუქმებას, რომ თურმე ეს გადაწყვეტილებაც ბაიდენს გლობალური ომის პარტია მიაღებინაო. რა კომენტარი შეგიძლიათ აი ამას გაუკეთოთ, ქაბატონო ანა, რას ფიქრობთ? თამარ, აი სულ მახსენდება ასეთი გამოთქმა, რომ სასაცილოა სატირალი რომ არ იყოს და აი რაღაც ფილმს რომ ვუყურებდე, ტრაგიკომი კომედიის ჟანრის ფილმს, ხომ? იქ ალბათ გამეცინებოდა და ასეთი რეაქცია მექნებოდა, მაგრამ სამწუხაროდ არ მეცინება, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანას ეხება ეს და ყოველდღიურად, როდესაც ჩემს თანაგუნდელებთან ძლიერი საქართველოს შტაბში, თბილისში თუ სხვა ქალაქებში მოდიან ადამიანები, რომლებიც მართლა ძალიან მძიმე მდგომარეობაში არიან და არა მხოლოდ ეკონომიკური სიდუხჭირის გამო, არამედ
ძალიან ხშირად ისინი იყენებენ სიტყვას დაგვცინის ეს კაცი, დაგვცინის და შეურაცხყოფას გვაყენებს და აი ასეთ მდგომარეობაში მყოფ ათობით ადამიანს რომ ხვდები ყოველდღიურად, რომლებიც გვეუბნებიან რომ მათი ბოლო იმედი არის ეს არჩევნები და გთხოვენ რომ ყველაფერი გავაკეთოთ და ჩვენთვის ეს ძალიან ძალიან დიდი სტიმული და ძალიან დიდი პასუხისგებლობა, როდესაც მოქალაქეები გეუბნებიან რომ შენი იმედი აქვს და ბოლომდე მივიყვანოთ ეს ბრძოლა, აი ამ ვითარებაში უკვე აღარ მეცინება ამათ აი წარმოუდგენელ ბუდოებზე მართლა და რა ვიცი ვის ხელშია ეს ქვეყანა ხო ადამიანების რომლებსაც აი საღი აზროვნება აღარ შერჩათ საერთოდ და ახლა შეფარებული არიან ამ რუსულ პროპაგანდას რომელსაც რა ვიცი ვის ვინ გონიათ ვის მოატყუებენ ამ ქვეყანაში როდესაც რა ვიცი ადამიანებმა ძალიან კარგად იციან რა დღეში ჩააგდეს ქვეყანა აი ივანიშვილის ადგილას ნახეთ 12 წელი ქონდა ამ კაცს და მის დაჯგუფებას ხელისუფლებაში ყოფნის მათ შორის ქონდა საკონსტიტუციო უმრავლესობა. რამე რომ გაეკეთებინა ივანიშვილს ამ ქვეყნისთვის სასიკეთო, აი ამ თუნდაც ეპისტოლარულ ჟანრში, რომელიც დასჩენდა მას, ჩამოვწერდი გაკეთებულ საქმეებს და ვიტყოდი, რამდენი ათასი სამუშაო ადგილი შევქმენი. საბიუჯეტო კმაყოფაზე კი არა, ისევ ხალხის ფულს რომ ხარჯავს თავისი პარტაქტივის დასაქმებლად. რამდენი სამუშაო ადგილი შევქმენი კერძო სექტორში? აი ჩვენ ხელისუფლებაში რომ მოვალთ, ამას გავაკეთებთ ყოველ წლიურად. ხო, ხალხშორის გუშინ მქონდა ანა გადაცემა ზუსტად ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის 12 წელთან დაკავშირებით და აი თუნდაც ეს დასაქმება, რაზეც თქვენ საუბრობთ, გვახსოვს, ხო? როგორი ხმამაღალი დაპირებები და აი აბსოლუტურად არც ერთი პუნქტი, არც ერთი მიმართულება არ არის შესრულებული ნამდვილად. და არ არის თამარ ნამდვილად, იმიტომ რომ არ აქვს არაფერი კონკრეტული სათქმელი და ამიტომ არიან ახლა ასეთ ძიმე მდგომარეობაში და ერთადერთი რაც დარჩათ ტყუილი და ადამიანების დაშინება და ჩვენზე ეს არ მოქმედებს, იმიტომ რომ ჩვენ ძლიერ საქართველოში ზუსტად ვიცით, რატომ გვინდა ძალაუფლება. ზუსტად ვიცით, რომ ეს ძალაუფლება გვინდა, იმიტომ რომ ვემსახუროთ ამ ქვეყანას, რომელიც მართლა იმსახურებს, რომ ყავდეს ხელისუფლება, ეს დილიდან საღამომდე დაისახავს კონკრეტულ საქმეს, რომელიც ადამიანებს სჭირდებათ და ამ საქმეს გააკეთებს, ამ საქმის ნაწილი იქნება სწორედ ის დასაქმების გეგმა, რომელზეც ძლიერი საქართველოს ლიდერები ყოველდღიურად საუბრობთ. ის 200,000 სამუშაო ადგილი, რომელიც სამართლიანი ანაზღაურებით იქნება შექმნილი. იმიტომ რომ ეს ციფრები კი არ არის მარტო თამარ, ამით ჩვენ გვინდა გამოვხატოთ დამოკიდებულება, რომელიც გვექნება ხელისუფლებაში ყოფნის დროს ადამიანებთან, იმიტომ რომ ის უმუშევრობა, ის სიღარიბე, თუ ვინ მიახერხებს კიდევ დასაქმებას, ძალიან დაბალი ანაზღაურება, ეს და ადამიანების დამოკიდებულებას გამოხატავს სახელმწიფოს მხრიდან, ჩაგვრას გამოხატავს, რომ აი თვითონ ძალიან კარგად ცხოვრობენ, როგორ გაერთონ და რითი გაერთონ აღარ იციან და ადამიანები ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან ამ ქვეყანაში. აი ეს 1000 ლარიანი პენსია, რომელიც ძლიერმა საქართველომ დადო როგორც საარჩევნო პროგრამა, ესეც ჩვენს დამოკიდებულებას გვინდა გამოხატავდეს ხანდაზმული ადამიანების მიმართ, რომლებმაც წლები შეალიეს ამ ქვეყანას თავისი ქალაქების, თავისი სოფლების, თავისი ოჯახების, თავისი თემის შენებას, გაძლიერებას, დილიდან საღამოდე მუხჩავხლად ჩემოდე და დღეს ისეთ მდგომარეობაში ამყოფებს მათ სახელმწიფო, რომ წამალსა და გათბობას შორის აქვთ არჩევანი გასაკეთებელი. ეს გვინდა ჩვენ დავასრულოთ. ამიტომ მინიმალური არის, რა თქმა უნდა, ის შეიძლება ბევრმა თქვას, რომ ესეც არ არის საკმარის და რა თქმა უნდა ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი რო გახდება საქართველო 1000 ლარიანი პენსიაც მცირე იქნება და ეს ცხადია გაიზრდება, მაგრამ ხელისუფლებაში მოსვლის პირველ ეტაპზე ჩვენ ამას ვამბობთ, ეს არის ის რისი აწევად შეუძლია ქვეყანას, როცა ეკონომიკა ამუშავდება არა ერთეულებისთვის, როგორც დღეს არის, არამედ ყველასთვის. როდესაც კორუფციას მართლა შევებრძოლებით, როდესაც საბიუჯეტო სახსრები, რომელიც საქართველოს მოქალაქეების მძიმე შრომით შექმნილი საერთო ფულია, ჩინოვნიკების ფუფუნების საგნებს კი არ მოხმარდება და 100,000 დოლარიან მანქანებს ბიუჯეტის ფულით ნაყიდს, მოხმარდებათ ამ ქვეყნის მოქალაქეებს. საქართველოს აქვს რესურსი, რომ მის პენსიონერს 1000 ლარი კონდეს პენსია. უბრალოდ ამ რესურსს ითვისებენ ერთეულები. აი ეს დასრულდება 26 ოქტომბერს და დაიწყება რეალური ადამიანზე ზრუნველი ხელისუფლების პერიოდი.